გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 IQ მაქვს. TikTok-ს როცა სკროლავთ, ჩემი TikTok-ი მონიშნეთ საინტერესო ვიდეოებზე, რომელზეც გინდათ რომ გავაკეთო რეაქცია ჩემი TikTok-ების რეაქციის ვიდეოში. ასევე IQ კონტენტის ერთ ძალიან საინტერესო ვიდეოზე მუშაობ და ზარის გადაგაცაც დააჭირეთ იმ ვიდეოს რომ ავტვირთავ რომ არ გამოჩით. წონს ვყიდულობ ხოლმე ეგრევე და არ ვფიქრობ რომ ქეთასა შეიძლება ეს ჩაიცვა. ერთ-ერთი მაგალითი არის ეს კაბა. ეს არის ჩემი საყვარელი უაზრო შენაძენი, რომელიც ვიყიდე 4 წლის წინ და ერთ ჩემი საყვარელი უაზრო შენაძენი, რა მაგარი ფრაზაა. მეც მაქვს საყვარელი უაზრო შენაძენები? აი ეს ფანქრის სათლელი ვიყიდე დაახლოებით 2 თვის წინ და მაგიდაზე მიდის 2 თვე. გარდა ფანქარიც არ მაქვს. ალბათ ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი უაზრო შენაძენი, საშლელიცებს. მაგარი კონტენტია. ეგეთი კონტენტი უნდა კონდეს ჩემი საყვარელი უაზრო შენაძენი. ერთი ტრენდი არსებობს TikTok-ზე? თუ ეს ტრენდი TikTok-ზე არსებობს, მოდი მე გავაკეთებ. ბაჩვენე, შენი საყვარელი უაზრო შენაძენი. არის ჩემი საყვარელი უაზრო შენაძენი. ფანქარი არ მაქვს საერთოდ, მაგრამ სათლელი მაქვს. ფართული ყოფილა TikTok ვიდეოების გადაღება. გამოვაკეთე ეს TikTok-ი, ამ TikTok ის ლინკ ვიდეოს აღწერაში დავტოვე, ვინც გვაჩვენეთ თქვენი საყვარელი უაზრო შენაძენები და თუ მოგროვდება საკმარისი რაოდენობის ვიდეოები, შემდეგ ერთ TikTok რეაქციას გადავიღებ სპეციალურად ამ ვიდეოებისთვის. გარიკაცი არის ძერგა. TikTok-ელოს მემო აგერ არის. შეიძლება TikTok-ზე TikTok გამარჯოს. TikTok TikTok. აი გოგოშა TikTok-ია. TikTok TikTok. ეს კაცი TikToker-ია? რა საინტერესოა TikTok-ი, რომ ასეთი სხვადასხვა სეგმენტის ადამიანები შემოიერთა. YouTube-ზე კი როგორი ძნელია. ჰა. ყოშახ ბაბუ. სალამები ტექნოლოგიდან. ხოლო 15 თებერვალს მხოლოდ ერთი დღით დახვდებათ ლიკვიდაცია. რა საინტერესო მარკეტინგი აქვს ამ მაღაზიას? 9 დეშუშის ბრონი, რომლის ფასი იქნება 2 ლარი. 2 ლარი ღირს კიდე რამე ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში. შემდეგ არის ჩვენი ურსასმენები, აი ესეთი Apple-ის დიზაინით ურსასმენი, რომლის ფასი იქნება 3 ლარი. და ჩვენი Holy shit! ურსასმენები სავლარად. როგორც მარკეტინგია უცნაური, ასევე ფასიც. ნან კარგია, მარკეტინგიც და ფასიც. უხმოდ გეტყვილექს, მე თუ გამოიწვევ რა ვთქვი და მე გამარტავ ჩემ პოზიციას. რალექსი ასეთი. ვიღაც უთხრა მეშვიდე ბუსტერი დაიჭეთ მე მგონი. გუშინ 3 წუთი თოვდა. ან როგორც კაცები იტყოდნენ მთელი ღამით. როგორი დირთი მაინდ რაღაცეები ხდება ამ TikTok-ზე სულ. გათახსირებულზე გათახსირებული ხალხიაც. ხო რა ხდება ეს რა არის? ვერაფერს აღარ ხედა, ჩაბურუსებულია მთელი სოფელი და ქალაქი. რა უცნაური რაღაც ხდება. ეს ბიჭი ხო შეხვედრია მანამდე TikTok ვიდეოებში. რა ადგილზე ასეთი გეგონება? Game of Thrones-ში ტიმულის კაცებთან ერთად მოძრაობს. ვაიმე მალე გიორგი. თიათ CGI თუ ჭირთ ესეთი რაღაცების გადაღება და ახი მთელი სახე მოყინული აქვს. აა სახე სველი და გაყინული. და ასეთ მდგომარეობაში მაინც კამერას რო მოიღებს და TikTok-ს იღებს. მაგაზე ეპატაჟური არაფერი მინახავს. და მიმართო იმ ბიჭებს, ვინც ინსტაგრამზე წერს ხოლმე, რომ ვაი მე რა გამხდარი ხარ, ვაი მე რა გამხდარი ხარ, საჭმელად უნდა დაგკვაციო და ცოტა უნდა მოგასუქო. ვერ გავაგებინე კაცო ამ ხალხს, რომ ბავშვთა სახლში გაზდის შემდეგ ეს საჭმელად დაპატიჟება ძალიან მაკომპლექსებს და უფასო საჭმელი კიდე გამოსავალი არ არის. ჩემი გაცნობა თუ გინდა, უბრალოდ მითხარი რა. მაგარი ტიპი ეს გოგო. ასე მიწერა მართლა იცის ვიმე? საჭმელად უნდა დაკიყონ და ცოტა უნდა მოგასუქო. ეს რა არის შენი პირველი ფრაზა ადამიანთან მიწერის დროს? მაგრამ ცეკვა სეზონს. ჩემ სიმიჯთან ძალიან შეუფერებელია, მაგრამ ტეკაში სტრაგები რო ერთება, მეც იგივე რეაქცია მაქვს. ჩეინა! ჩეინა! ნიგზე! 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 ნიგზე
სა მაგარი. Oh, let's go. Play, let's go, ხო? Play, let's go. აბსურდურად ყველანაირ ზუმო და ყველანაირ სტილები გამოდის არის მამაკაცის, კალი და მოზარდი. რა უცნაური რაღაცები ხდება ამ TikTok-ზე. რამდენი ვიდეო შეგხვდა ახლა? ყველა როგორი უცნაური. ეს კიდე გაყიდვები არის. ამ ვიდეოს აქვს 3800 ლაიკი და მთელი კონტენტი ასეთი. 256000 ნახვა აქვს ამ ვიდეოს. 256000 ადამიანმა ნახა ეს გაყიდვები. რა ხდება ამ TikTok-ზე? დამაგარი გაიძითებული იყო. სასწაული. ამ გოგოს ასეთი კონტენტი აქვს? What the fuck? უმითევზე შეჭამა და რძემია ყოლა. და 6,400,000 ლაიქი აქვს ამ ვიდეოს. ანუ შუარი გადაუგდო რომ მიდა. ასეთი ბალანაირი და უცნაური და სიგიჟე ვიდეოები რაც დღეს ხდება. არასოდეს არ შეხვედრი. What the fuck? რა მაგრაფებს? ესეც კიდე უცნაური იყო ამ ვიდეოს. ალო. თან წერა ქვის ხმარის ვის. ჰოლი შიტ, მართლა ყველაზე უცნაური ვიდეოა, რაც კი გადამიღე. ძალიშვილი ვარჯიშო, ძალიშვილი ვარჯიშო. 25000 ლაიქი აქვს ამ ვიდეოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოკეთე. მოკეთე. ტრაკი. ნამაზი ტრაკი. ნამაზი ტრაკი. აი. სულ ამას რატო ამბობენ? ვაუ. ლაპლანდიაშია ეს ვიდეო გადაღებული, ახაცერი. და -35 გრადუსში. ცხალია, ახლა და ჰაერში გაიყინა. რა საინტერესო ვიდეო იყო. ეს რა ხდება TikTok-ზე? ვაუ, კორპუს მოხდა. ეს ბაგარი ვიდეოა. ტელევიზორს უყურებ და პულტით და უცებ საუნდტრეკს შემოს. ასეთი ფაქტი, აი ქარტავაზე მიყურა და სპარიროა კორპუსიდან ჩამოვარდა რაღაცა დიდი ბეტონები რა. ხოლა მანქანას და ესე შუშა ჩაუნცხრია და ეს კაპოტი ჩაუჭეჭა რა. ხოლა მაგრა გამიტყდა, მაგრამ მერე ვნახე რომ სარკეზე რეალის ლოგო უკიდია მადრიდის და ყველა აღარ გამიტყდა მერე მეტის ღირსი და ახლა მოხდა. სიგიჟე რაღაცები ხდება დღევანდელ ვიდეოში. ერთად წახან რომ TikTok-ი გადავიღე. რამდენიმე წუთი გავიდა და უკვე 3000-მდე ნახვა აქვს. მაგარია, თქვენც გადაიხედეთ აუცილებლად. თქვენი საყვარელი უაზრო შენაძენი და შემდეგ მაგაზე გადავიღე ვიდეოს. უაზრო შენაძენების ვიდეოს რეაქცია. ინომინე პატრიზე თვილიეს სპირიტუ სანტი. ოუ, რამდენიმე ვიდეო იყო. ვიდეოს აღწერაში იქნება ახლად გადაღებული TikTok-ის ლინკი და აუცილებლად თქვენც გადაიხედეთ ვიდეო. ნახოთ ალბათ თუ შევქნით ტრენდს. TikTok-ის უბევრი ვიდეო იქნება, შემდეგ ერთი special ვიდეო გვექნება მაგაზე.